ვმუშაობდით და შესაძლებლობა გვქონდა, დაგვანახა ის, რომ ეს ჩარჩოები თუ გეგმები იწერებოდა თბილისში, ცენტრში ეთნიკურად დომინანტური ჯგუფის წარმომადგენლების მიერ, რომლებსაც საერთოდ არ, ნუ ცხოვრებაში არ ქონიათ ეს გამოცდილება და ნუ შეიძლება ჩემი აზრით ის ეჭვებიც მქონდა ხოლმე, რომ ერთხელ მაინც დიდი ალბათობით არ იყვნენ ჩასული მაგალითად დმანისის რომელიღაც სოფელში, რო ენახათ იქ როგორი მდგომარეობაა განათლების კუთხით, ან არ ვიცი, შეიძლება წაკითხულიც არ ქონდათ ზოგადად, ან არ ვიცი, აქტივისტების ეს ნარატივებიც თუ ეს გამოცდილებებიც არ ქონდათ მოსმენილი, რომ თუ რა ხდება რეგიონში. და შესაბამისად ჩვენ ვიღებთ იმ სურათს, რომ ისეთი ადამიანების მართლა იკითხება რა, აი იმ დოკუმენტებს რო კითხულობ, რომ ეს ადამიანები მართლა აზრზე არ არიან თუ რა ხდება რეგიონში და ძალიან ისე ფართო ისინი მაღალფარდოვანი სიტყვებით დაწერილი უბრალოდ რაღაც ფურცლებია, რომელიც ფურცლის იქით არ მიდის. და მნიშვნელოვანია ისიც, რომ იქიდან გამომდინარე, რომ ეს დოკუმენტები აქედან არის დაწერილი ცენტრიდან, რაღაცნაირად ცენტრიდან დანახული რეგიონების გამოცდილებით არის გაჟღენთილი, ხო? შესაბამისად არც ხდება მათი სისრულეში მოყვანა.